გამარჯობათ. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადის განვითარების სამინისტროს სახელით მინდა მოგესალმოთ ყველას. ჩემთვის ნამდვილად სასიხარულოა, რომ დღევანდელ დღეს ვიმყოფები და გიერთდებით. მინდა ვისარგებლო შემთხვევით, რა თქმა უნდა, და მადლობა გადაუხადო ორგანიზატორებს, არა მხოლოდ ამ ღონისძიებისათვის, იმ ყველა პროგრამებისათვის და იმ ყველა ღონისძიებისათვის და თავდადებისათვის, რაც კეთდება ჩვენს ქვეყანაში თანასწორი შესაძლებლობებისათვის და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც უკვე აღნიშნეთ, ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის განვითარებისა და განვითარებისათვის. და რა თქმა უნდა, ასევე ჩემთვის ძალიან სასიხარულოა, რომ მსგავსი ღონისძიებების მასშტაბურობა იზრდება. არაერთ ღონისძიებაზე ვარ ნამყოფი, აქ ვხედავ ძალიან ბევრ ნაცნობ სახეებსაც და მინდა ყველას ათითაოდ მოგესალმოთ, მაგრამ ასევე ვხედავ ძალიან ბევრ უცხო სახეს, რაც ნიშნავს, რომ ქალბატონების რაოდენობა იზრდება, იზრდება ეკონომიკაში ჩართულობა, იზრდება პროექტებში, იზრდება ასევე ბენეფიციართა რიცხვი და მონაწილე ორგანიზაციები, ეს იქნება მთავრობა, აღმასრულებელი თუ ადგილობრივი წარმომადგენლობა და საერთაშორისო ორგანიზაციები, რაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ჩვენი ძალების გაერთიანებისათვის, რათა მივიღოთ სასურველი შედეგი. სანამ მოვიდოდი აქ, უყურებდი სტატისტიკას და ვხედავ, რომ ბოლო წლებში ნამდვილად უმჯობესდება ჩვენს ქვეყანაში სტატისტიკა, იგივე ქალთა დასაქმებულების კუთხით, ასევე თუ ვნახავთ დეკომპოზიციას, თვით დასაქმებული და დასაქმებული ქალების როლი დასაქმებულების მიმართულებით უფრო გაზრდილია, თუ ვნახავთ სახელფასო და შევადარებთ, ასევე გაზრდილია, თუმცა აქტიურობა გაზრდილია, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ ვხედავთ, რომ ძალიან დიდი სირთულეები და ძალიან ბევრი არის კვლავ გასაკეთებელი, რათა მივიღოთ ის საზოგადოება და ის ქვეყანა, რომელიც ჩვენ გვინდა და ჩვენ გვინდა, რომ იყოს მომავალი საქართველო. ძალიან კარგი ფრაზა იყო ნათქვამი ქალბატონი ლიგას მიერ, ორი ფრთა გჭირდება, რომ იფრინო, რა თქმა უნდა, თუ ჩვენ ქალის როლს უგულველყოფთ, ასევე უგულველყოფთ ძალიან დიდ შესაძლებლობებს, რომელიც შეუძლია თვითონ ქვეყანა მიიღოს ამ მიმართულებით. ასევე როგორც მე თვითონ ქალბატონი, რა თქმა უნდა, ჩემთვის რთულია ქალების აქტიურობაზე, მნიშვნელობაზე ხშირად ვისაუბრო, მაგრამ იმასაც ხვდები, რომ თუ არ ვისაუბრეთ კიდევ უფრო აქტიურად და თუ უფრო ხელი არ შეუწყვეთ ერთმანეთს, რა თქმა უნდა, ესე რომ ვთქვათ, საქმე არ გაკეთდება წინ და მაქსიმალურად ჩვენი მთავარი ამოცანა უნდა იყოს ერთმანეთის თანადგომა, ხელშეწყობა და ზრუნვა იგივე პროექტების თუ პროგრამების კუთხით. მე სამეწარმეო უნარების განვითარება და მე კონკრეტულად ამ მიმართულებას დავფერავ, რა თქმა უნდა, არის უმნიშვნელოვანი ჩვენს ქვეყანაში. ამ შემთხვევაში არ გამოვყოფ ქალდაკას, მნიშვნელოვანია, რომ სამეწარმეო უნარები განვითარდეს და შევძლოთ, რომ უფრო მეტი მეწარმე ადამიანი იყოს ჩვენს ქვეყანაში, რომელიც დაიწყებს თავის საქმეს და შეძლებს უფრო მეტად განავითაროს თავიანთი საქმიანობა ნებისმიერი მიმართულებით. ამ შემთხვევაში ჩვენ თუ ნახავთ სტატისტიკას იგივე ბიზნესის დაწყების კუთხით, გვაქვს ნამდვილად კარგი სტატისტიკა, ძალიან ბევრი ბიზნესი იხსნება ყოველწლიურად, თუმცა სიცოცხლის უნარიანობა და ბიზნესმა რომ შემდგომ განვითარება შეძლოს, ეს დაბალი პროცენტულობა და საკმაოდ დაბალი არის. რატომ არის ეს? რა თქმა უნდა, აქ მიზეზი მხოლოდ ერთი მიმართულება არ არის, არის ძალიან ბევრი მიმართულება, კომპლექსური მუშაობა და ხშირად, როდესაც ვამბობთ, რა თქმა უნდა, კონკრეტული ერთი ღონისძიება ჩვენ სასურველ საწედელს ვერ მიიღებს. ეს არის მნიშვნელოვანი საკანონმდებლო დონეზე, მნიშვნელოვანი ყველა დონეზე, რეგულაციების დონეზე, რა თქმა უნდა, რომ განვახორციელოთ სწორი ქმედებები, რათა ჩვენს ქვეყანაში სამეწარმეო გარემო კიდევ უფრო გაუმჯობესდეს და კონკრეტულად, რა თქმა უნდა, მეწარმეებს შორის გაუმჯობესდეს ის უნარჩვევები, რომელიც არის მნიშვნელოვანი. ამის ფაქტორებიც ბევრია. ერთი ის, რომ კონკრეტულად უნარები, რასაც ქვია სამეწარმეო, ამის ნაკლებობა არის და ამაზე არის მნიშვნელოვანი ძალიან მუშაობა, ასევე არის წვდომა ფინანსებზე, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რომ ალტერნატიული სხვადასხვა ტიპის შესაძლებლობები იყოს ქვეყანაში, რათა უფრო მეტი წვდომა იყოს ფინანსებზე, უფრო მეტი შესაძლებლობა იყოს, რომ შენი იდეა განახორციელო და აქციო კონკრეტულ პროექტად და გადაიყვანო კონკრეტულ საქმიანობაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ყველა დონეზე ხორციელდება ქმედებები და ყველა დონეზე ხდება სხვადასხვა პროგრამების თუ ინიციატივების შემუშავება, რომელიც საბოლოო ჯამში ჩვენს ქვეყანას მიუტანს იმ შედეგს, რომელიც ჩვენ გვინდა. მე კონკრეტულად მინდა აღნიშნო, რომ მცირე და საშუალო ბიზნესის წილი ჩვენს ეკონომიკაში რაოდენობრივად თუ არის 99%, იგივე წილი მათი საკმაოდ დაბალი არის. ამის გაუმჯობესება არის მნიშვნელოვანი და რა თქმა უნდა, ასევე მინდა ყურადღება გამამ
ამახვილო ქალბატონების უფრო მეტად ჩვენს ეკონომიკაში ჩართულობა. იცით რომ ეკონომიკის სამინისტროს ბაზაზე შეიქმნა მეწარმეობის განვითარების სააგენტო, ასევე ინოვაციების განვითარების სააგენტო, რომლის მთავარ მიზანსაც სწორედ სამეწარმეო უნარჩვევების გაუმჯობესებას და ალტერნატიული დაფინანსების შეთავაზებას ვთავაზობთ. არა ერთი კონკრეტული პროექტი შეიქმნა, მათ შორის არის აწარმოე საქართველოში, რომელმაც საკმაოდ წარმატებული შედეგები დადო, მაგრამ დღეს მე მინდა გამამახვილო თქვენთან კონკრეტულად მიკრომეწარმეობის პროექტზე, რომლის მთავარი მიზანიც არის მოსახლეობის განსაკუთრებით რეგიონში ეკონომიკურად აქტიურად ჩართულობა და მათი სამეწარმეო უნარების გაუმჯობესება. მინდა პირველ რიგში მოვიყვანო მაგალითი, როდესაც ერთ-ერთი ვიზიტის დროს რეგიონ სამცხე-ჯავახეთში ვიმყოფებოდი, სოფელ კლდელში გავიცანი ქალბატონი თამრიკო, რომელმაც მართლა მომნუსხა თავისი ემოციური ემოციით, ენერგიით და როგორ შეძლო მან თავისი საქმიანობის წამოწყება სულ რაღაც 1500 ლარად. ეს იყო ჩემთვის პირველად ძალიან გასაკვირი, მაგრამ შემდეგ რო უფრო შევისწავლე მისი ისტორია, იყო რომ ისწავლა რაღაც როგორ დაეწყო საქმიანობა, ამით იყიდა საშრობი, ესე რომ ვთქვათ, და მატყლი, რომელიც იყრებოდა, ამ მატყლის გამოშრობა დაიწყო და შემდეგ უკვე ლეიბების შეკერვა. იმდენად წარმატებული იყო ქალბატონი თამრიკო, რომ მისი ლეიბები არამხოლოდ რეგიონში სამცხე-ჯავახეთში, მოგვიანებით უკვე რუსთავშიც იკერებოდა და მან შეძლო რომ დაესაქმებინა უკვე არამხოლოდ თავისი თავი, არამედ 10 ქალბატონი. სწორედ ეს გახდა ჩემთვის мотиваცია, რო შეგვემუშავებინა მეთოდოლოგია და მინდა აღვნიშნო, რომ ეს მეთოდოლოგია საერთაშორისო ძალიან ფართედ არის გამოყენებული, ეს არ არის კონკრეტულად რაღაცა ჩემი გამოგონება ან ჩვენი გამოგონება. BPI ახორციელებდა ამ პროექტს უფრო მოკლე მცირე მასშტაბებით სამცხე-ჯავახეთის რეგიონში და უკვე ჩვენ გადმოვიტანეთ საქართველოს მთელი საქართველოს მასშტაბით. რაც მოიცავს, ეს არის პირველ რიგში იდეების შეკრებას, შემდეგ კარგი იდეების მეპატრონის სამეწარმეო უნარების გაუმჯობესებას და დატრეინინგებას ძალიან კონკრეტულად მიზანმიმართული სემინარებით, თუ როგორ უნდა წამოიწყო შემი საქმიანობა, როგორ უნდა დაიწყო, როგორ დათვალო შემოსავლები, გასავალი, რათა წარმატებდეს და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რათა შენი ბიზნესი სწორედ გათვლილი წამოიწყო და იყოს თითოცხლის უნარიანი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. და შემდეგ თანამონაწილეობრივი გრანტი, რომელიც სახელმწიფო აძლევს დონორებთან კოორდინაციით, ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ამ პროექტში დონორები ჩავხდოთ და ლევერიჯ, ესე რომ ვთქვათ, გავზარდოთ ის თანხები, რაც სახელმწიფოს აქვს გამოყოფილი. უკვე თანამონაწილეობრივი გრანტის სახით, როდესაც უკვე მეწარმე ასევე თავის 20%-ს დახარჯავს ამ პროექტში. მინდა აღვნიშნო, რომ მთელი საქართველოს მასშტაბით ჩვენ გადავამზადეთ დაახლოებით 10000 ადამიანი, თვითონ სურველი იყო სადღაც 40000 და ეს მოხდა წელიწად-ნახევარში და დაახლოებით 5000-მდე მიკროსაწარმო შეიქმნა, რომელიც ერთი წლის თავზე თითქმის 99%-ის სიცოცხლის უნარიანობა გააჩნია, მაგრამ ჩვენ აქ არ ჩერდებით, ჩვენ გვაქვს ერთწლიანი მენტორინგი, რადგან თვლით, რომ ასევე მათი შემდგომი განვითარება არის უმნიშვნელოვანესი, ასევე მათ ვეხმარებით კიდევ თავიანთი საქმიანობის გაფართოებაში და ჩვენ მათ მივზდევთ, რათა შევხედოთ, რისი საშუალება და რისი პოტენციალიც არის ამის მაქსიმალური მხარდაჭერა მოხდეს. მე მიხარია, რომ ამ პროექტში 40% ქალბატონი არის ჩართული. ეს ნიშნავს, რომ იმ ქალბატონებს, რომლებსაც არ ქონდათ კონკრეტულად შესაძლებლობა, რომ თავისი იდეა განეხორციელებინათ, ამ პროექტმა მისცა საშუალება პირველი განათლების კუთხით და უნარების კუთხით, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ხოლო შემდგომ უკვე იმ მცირედი თანამონაწილეობრივი თანხით, რომელსაც სახელმწიფო თავაზობდა და შეძლეს თავიანთი იდეა უკვე რეალურად განხორციელებულ პროექტში გადაგვეექცია. ქალბატონები არის 3200 დატრეინინგებული, თითქმის 1200 დაფინანსებული. ძალიან კონკრეტული მაგალითები მინდა გითხრათ, ქალბატონი ნელი, რომელიც არის ზუგდიდიდან, მან შეძლო რომ თავი აწარმოე საქართველოს ფარგლებში შეეძინა და ეს არის ძირითად საშუალებებზე ხმარდება ეს თანხები, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის და ბიზნესის გასაფართოებლად გააკეთა, შეძლო ბიზნესი გაერთიანებინა სამკერვალო ინდუსტრია თეკაზე მუშაობა დაეწყო და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მან ასევე დღეს აფართოებს ამ საქმიანობას და უკვე ტურისტებიც მიდიან მასთან და იგივე ასწავლის თეკაზე, ესე რომ ვთქვათ, მუშაობას და ჩვენ უყურებთ, რომ ერთი წლის თავზეც ეს ბიზნესი ფართოვდება და იზრდება. ასევე მინდა მეორე მაგალითი მოვიყვანო, ქალბატონი დარეჯანი,
რომელიც არის წალენჯიხიდან და მან შეძლო ესე რომ ვთქვათ ოჯახური რეცეპტის აჯიკის გამოყენება და უკვე გადაქცევა შეფუთვაში და უკვე ამ შეფუთულ პროდუქტს ყიდის საქართველოს ბაზრებზე. მინდა ასევე წარმოგიდინო ისინი შორს არიან, ეს იყო კონსორციუმი ორი ქალბატონის, რომლებიც გახლავთ ახალციხიდან და დაიწყეს სათამაშოების გაკეთება, რომელიც არის უნარშეზღუდული პირებისათვის და საკმაოდ წარმატებულად ავითარებენ თავიანთ საქმიანობას. ასევე მინდა წარმოგიდგინოთ ქალბატონი ხათუნა, რომელიც ასევე სამკერვალოს ინდუსტრიით 4000 ლარი მიიღო გრანტის სახით. მინდა ისე გავამახვილო ყურადღება, რომ 20% დამატებით თავიანთი კონტრიბუცია არის და დაიწყო სხვადასხვა მიმართულებით მუშაობა და დღეს საკმაოდ ესე რომ ვთქვათ პოპულარობით სარგებლობს მისი ნაწარმოები, პროდუქცია ახალციხეში. და ქალბატონი ელიზა ბორჯომის მუნიციპალიტეტის სოფელი ტიმოტე სუბანიდან, რომელიც გირჩის მურაბას ამზადებს და ასევე მათ შეძლო თავისი კონკრეტული ესე რომ ვთქვათ რეცეპტი, რომელიც იცოდა და ტრადიციულად გადმოეცემოდა, უკვე შეფუთვაში გადაეტანა და კონკრეტული რეალიზაცია განახორციელოს როგორც კონკრეტულად ახალციხეში, ასევე როგორც სამცხე-ჯავახეთის რეგიონში, ასევე უკვე თბილისის გარეთ. ეს არის ძალიან კონკრეტული მაგალითები შემთხვევით შერჩეული ქალბატონები. მინდა აღვნიშნო, რომ ესეთი 2000-ზე მეტი პროექტი გვაქვს, რომელიც წელიწად-ნახევარში შეიქმნა მიკრომეწარმეობის აწარმოეს საქართველოს ფარგლებში მიკრომეწარმეობის განვითარებით. მე ასევე მინდა დავძინო, რა თქმა უნდა, ეს არ არის რომლითაც ჩვენ ქვეყანას გადავარჩენ, თუმცა ეს არის ის ერთი კონკრეტული პროექტი, რომლითაც ჩვენ ცდილობთ ქალბატონების როლის გაუმჯობესებას, სამეწარმეო უნარების შესაძლებლობების მიცემას, რათა მათ ჰქონდეთ თანაბარი ცხოვრების შესაძლებლობა, რათა გაიმჯობესონ ეკონომიური მდგომარეობა, მათი შემოსავლები იზრდება, ისინი უკვე ამ შემოსავლებით, რა თქმა უნდა, თავიანთი ოჯახზე ზრუნვას აგრძელებენ, შვილებს აძლევენ უკეთესი განათლების შესაძლებლობას და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ჩვენ კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა. მნიშვნელოვანია ინტეგრირებული მეთოდოლოგია. აქ არ არის მხოლოდ რომ ერთი მიმართულებით ჩვენ შეგვიძლია რომ მივიღოთ ის შედეგი, რათა ყველაფერი გადარჩეს. მნიშვნელოვანია წვდომა განათლებაზე და უნარების გაუმჯობესებაზე, კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, და რა თქმა უნდა წვდომა ფინანსებზე, რომელიც ასევე უმნიშვნელოვანესია და ასევე სხვადასხვა რესურსი არსებობს ჩვენს ქვეყანაში, რომლითაც თქვენი იდეების უკვე კონკრეტული განხორციელების შესაძლებლობა გეძლევათ. და კიდევ ერთი, რა თქმა უნდა, არის მნიშვნელოვანი, რომ სტერეოტიპები დავარღვიოთ. არ არსებობს საქმიანობა, რომელიც ქალს არ შეუძლია, ან ქალისათვის არის მხოლოდ განკუთვნილი, ან რაღაცა საქმიანობა არის კაცისათვის შესაძლებელი. ეს ყველა ერთად ალბათ პირველ რიგში ჩვენივე თავზე უნდა დავიწყოთ მუშაობა და ჩვენივე თავში უნდა დავარღვიოთ ეს სტერეოტიპები, რათა უკვე შემდგომ შევძლოთ, რომ ჩვენ თვითონ ვიყოთ ღია და ჩვენ თვითონ უკვე მივცეთ მაგალითი და ჩვენ თვითონ ვიყოთ ამ მაგალითის საფუძველი. ყველას მინდა გისურვოთ წარმატებული დღე. მე დარწმუნებული ვარ, რომ მსგავსი კონფერენცია გვაძლევს შესაძლებლობას კიდევ უფრო მეტად მივცეთ სტიმული და წარმოვაჩინოთ ჩვენი წარმატებული ქალბატონები, რადგან ასევე ფიქრობ, რომ ცნობადობის ამაღლება და თქვენი წარმატების გაზიარება არის უმნიშვნელოვანესი, რომ სხვას მისცეთ მაგალითი და სხვამაც დაინახოს, რომ ეს ყველაფერი შესაძლებელია. და ასევე, რა თქმა უნდა, მაქსიმალურად გამოვიყენოთ ერთმანეთის კონტაქტები, ერთმანეთის ხელშეწყობა, რადგან ამის გარეშე, რა თქმა უნდა, უფრო ნაკლებად შევძლებთ, რომ მივიღოთ შედეგები. კიდევ ერთხელ მადლობა ორგანიზატორებს და წარმატებულ დღეს გისურვებთ.